ცნობილი კინორეჟისორისა და მხატვრის სერგო ფარაჯანოვის შესახებ ფილმს იღებენ. ეროვნული კინოცენტრის 2012 წლის კოპროდუქციულ კონკურსში გამარჯვებული სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმის ფარაჯანოვის გადაღებები უკვე დაიწყო. სურათის მიზანია ყველა ადამიანს, მისცეს საშუალება ერთხელ მაინც ეზიაროს ფარაჯანოვის ჯადოსნურ სამყაროს. 4-2 ორი დღეა მთაწმინდაზე, იმ ქუჩაზე, სადაც სერგო ფარაჯანოვი ცხოვრობდა მრავალგზის დევნილი რეჟისორისა და მხატვრის შემოქმედების ამსახველ სრულმეტრაჟიან მხატვრულ ფილმს იღებენ. ქართულ-უკრაინული პროექტის კოპროდუსერი საქართველოდან კინოკომპანია ჯემენია. მთავარი პროდიუსერი და სცენარის ავტორი გახლავთ ოლენა ფეწისოვა, რომელიც სერჟ ავედიკიანთან ერთად ფილმის რეჟისორიცაა. ფილმი არის 4 ქვეყნის კოპროდუქცია: უკრაინა, საფრანგეთი, საქართველო და სომხეთი. ფილმი უცნაური საქციელის მქონე ადამიანის ცხოვრებას ასახავს. მთავარი გმირი ჯადოქარიცაა და მასხარაც. მე ვთამაშობ მეზობელ ქალბატონს, სერგოს მეზობელ ქალბატონს, მარგოს. ეს ისეთი ქალბატონია, უხილავი ხელით რომ ეხმარება, ზრუნავს მასზე. სერგო ფარაჯანოვი 1924 წელს თბილისში დაიბადა. მისი პირველი ნამუშევარი დაიწყებულ წინაპართა აჩრდილები იყო, რომელმაც საერთაშორისო აღიარება მოუტანა. საბჭოთა ხელისუფლებისთვის დაუმორჩილებლობის გამო რეჟისორი 4 წლით ციხეში იჯდა, შემდეგ კი მრავალი წელი ფილმის გადაღების უფლება არ ჰქონდა. Сергей Параджанов был ещё не только режиссёр. Параджанов и арамхолод режиссёри, арамед мсахиобиц иго. Миси цховреба эрдис сценас гавда. Виачда ром реалоба мосацвени иго, хшира дамобда ром ме ки арвитқуеби арамед валамазеб симартлес, радган симартле ძალიან мосацвениао. სერგო ფარაჯანოვმა ახალი ესთეტიკა შექმნა მსოფლიო კინოში. მას ხშირად ფელინის გვერდით აყენებენ. მისი ფილმები დაიწყებულ წინაპართა აჩრდილები, საიათნოვა, სურამის ციხე, აშუხ ქერიბი და სხვა კინოკლასიკად ითვლება. Ну, знаете, я შევეცდები ვიმსდო ფარაჯანოვი და ისე ვითამაშო როლი. სხვაგვარად შეუძლებელია ამ დიდი და უცნაური ადამიანის საზოგადოებამდე მიტანა. ფილმი იწყება თბილისში და მთავრდება პარიზში, სადაც მოხდა მისი შემოქმედებითი აღიარება. ფილმში მისი გარდაცვალებაც ისეთივე საინტერესო იქნება, როგორც თავად იყო. ისე გაქრება, როგორც ილუზიონისტი. ფარაჯანოვის გადაღებები თბილისის შემდეგ დავით გარეთში გაგრძელდება, შემდეგ კი უკრაინასა და საფრანგეთში იგეგმება.